მოგესალმები ძვირფასტელი ბახო. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ძალდებით? ერთი ამბავი მინდა გითხრათ, სოფლიო ჩემპიონატი იწყება ევროპის. ევროპის ჩემპიონატი ბოდიშ. ბოდიშ მე პარტია. ევროპის ჩემპიონატი იწყება, ჩვენები გამოდიან. ყურებადობა სხვა გადაცემებისა გარდაფეხბურთისა იქნება ძალიან ნაკლები და ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება. სოფლიო ევროპის ჩემპიონატის დროს ჩვენ ეთერში ყო არ ვიქნებით. და დაბრუნდებით ჩვენ სათამაშოთ მივდივართ ევროპაში და დაბრუნდებით დუბლებში უბრალოდ ივლისის ბოლოს 27-ში მივყვებით რა 27-ში დაბრუნდებით და ვიქნებით მთელი აგვისტო რადგან აგვისტო ისეც და ასეც ცხელი იქნება და აუცილებელია და მანამდე ბაჩოთს არ იქნება ხო ჩვენთან მე მგონი ცოტა ხანი თუ არა ორშაბათს მიდის და უკვე ორშაბათს სად ჩვენს მერე მივდივართ ჩინეთში შაინა here I come baby ორშაბათი და ჩვენ აღარ სად მიდე ხარ ჩინეთში დრაგინდა ჩედო გაიგაც კინოზე მიდის კინოზე ჩინეთში არა გამომატანოს ჩინეთის კონვერტით საიდუმლო რომელიც ისე არ იგზავნება ჩინეთის სანქციებს ქვეშ არ ახარ მოხედრილი ხო მე არანაირ სანქციებს ქვეშ არ ვარ ხო, არა, ყველაზე მაგარი ხო, მე არ შევჩერდე თუ არა იმაზე, რომ აწდა ამბავი, რომ მაგალითად პირადად მე შეუკვეთეს ჩემი დასანქცირება და გოგონაც კი მოვიდა, ხა მე არ მიდი ვიდეოს გაშვება, მაგრამ გოგონა მოვიდა ჩემთან აბსოლუტური სიგიჟით, რომ შენო დასანქცირებული ხარ და საიდან უნდა ვიცოდეო და საზღვას რო გადახვალ, გაიქეო და არ წავსულ ვარ ჯერო. Ну, როგორ ფეხებზე მკიდია ეს სანქცია, თქვენ ძალიან კარგად იცით, მაგრამ თავისთავად ეს დამოკიდებულება, რომ აი როგორც კი შენ გიხსენებ, რომ შენ საქცირებული არ ახარ და რა თქმა უნდა, მარტო ჩემთან კი არა, ყველასთან მივიდა, ბევრთან. აი ამან შენ უნდა მოგვაროს როგორი ძწოლვა და შიში, იცი რა. ბიჭო, მე ნათესავები მირაკავდნენ და მართლა დაგასანქცირესო და რა ხდებაო და ესე მეთქი არა რა და არ ვიცი. ხო, არ ვიცი. ეგ როგორ უნდა გავარკვიო მეთქი, არა. ეხა ამერიკა რეალურად ჩემთვის. ჩემთვის. კაჟი ლაკა ხოშტერეს წყაროზე დაყნობით ჩვენ დასაქცირებული. მოკლედ ძანძრიელი წყარო მე სტუდენტობის პერიოდში თქვათ ევროპული იდეა და იდეოლოგია ევროპული ეს სოციალურ სახელმწიფოს იდეა უფრო ბევრად მევასებოდა, თუმცა ეხლა ეგეც აღარ მომწონს, მე ვერ ხვდები. ბიუროკრატია და ტექნოკრატიული მართლობა და რეკადაქცეული, ამერიკა არასოდეს არ იყო სასურველი ადგილი, არც საცხოვრებლად, არც ბიზნესად, არასდროს გული არ მიწევდა. თუმცა რა თქმა უნდა, ხა ამერიკულ კულტურას ყოველთვის აღიარებდი და რაც შეეხება ეს თემა რო გავშალოთ რა, მე როგორ მგონია, ეს საქართველოს თქვათ მგონია, რომ ისტორიული რაღაცა ფუნქცია ანდაც თუ გინდა მისია დავარქვათ, არის აი ამ ორ დიდ ძალას შორის, რომელიც ისტორიულად რომელიც სულ ყავდა, იმიტომ რომ გეოგრაფიული მდებარეობა გვაქვს ესეთი. არასოდეს არ უნდა იყოს მარტო რომელიმე სტანდარჩენილი. მან სულ უნდა ისე დაალაგოს ეგრეთ წოდებული არ ვიტყვი სახელსაყრელ, მაგრამ ძალიან მომწონს ლერწმის სტრატეგია ქვია რა. კი, კი. რომელიც წვება. ნუ დაარტყდება რა. მე მახსოვს ნანა დევდარიანის ციგნი იყო ეგეთი და წაკითხული მაქვს. ნანა დევდარიანი ჭკვიანი ქალი. ხო, რა და ეგრე ერქვა ძალამატე. ძალიან ნანა დევდარიანის ხო ბურჯანაძის. არა, ნანა დევდარიანის ციგნი გაქვს წაკითხული. არა, არა, ნანა დევდარიანის. ბურჯანაძე არ დაწერდა ლეცმის შედარებას. არა, ხო? პოეტურია ძალიან. ხო, ხო. და აღმოსავლური სიბძის ნაწილია, რაც არის ისე. მე დავამატებ და მე შენს ფი შემოკარგო რო უკვე როგორ არის ესეთი ქურდული ვიდეო გავრცელდა, რომ აბა შენ შესაძლებელი ყოლიაო, ხო, ხალხი ქურდები, როცა მიდის, ასე ვთქვათ, დავა ქურდული. ქურდული კი გადავდოთ და ამერიკას თვითონ შესაძლებელი ყავს ძალიან ბევრი ადამიანი. ის, რასაც რაც ხდება ტრამპთან დაკავშირებით და მე ეს кейსი შევისწავლე. ანუ ტრამპთან დარღვეული აბსოლუტურად ყველა ძალიან ბევრი უბრალოდ იურიდიული და კაზუისტიკური, იურიდიული კაზუისტიკის ამბავი კი არა და ტექნიკის. საღიაზრის თემები არის, ანუ მოსამართლის შვილ, შვილს აქვს აღებული ბაიდენის კამპანიის დროს 7 მილიონი დოლარი. თვითონ მოსამართლეს აქვს დემოკრატებზე შეწირული ფული. ანუ ყველაფერი დარღვეულია და ედავებიან იმას, რომ ეს პუტანკა გააჩერა ტრამპმა ფულით, რომელიც არ დაადეკლარა, ანუ სექს მუშაკი. პუტანკა ხო სექს მუშაკი. პორნო ვარსკვლავი. ბაჭოს სასამართლოზე პორნო ვარსკვლავი ცდილობდა მოეყოლა, რომ პორნო ვარსკვლავი, რომელსაც ფული გადაუხადა სექსში, ცდილობდა მოეყოლა მითუს ვარიანტები. ანუ როგორი იზავადაო? ბიჭო, ეგ საჯაროდ არის ცნობილი. დაამცირა ჯერ, ცოტა უხეშად მითხრაო და
ძალიან მალე ხონდა არ ვიყავი ამას მიჩვეული ძალიან მალე დაამთავრა სექსიო დასწინა კიდევაც რა და სხვაც შორის ეგ ანუ მე იმის თქვა მინდა დაამთავრე მე მინდა იმის თქვა რომ თვითონ ამერიკაში ეს სამარცხინო პროცესი ყველაფერს რომ თავი დავალიოთ აი ეს პროცესი ყველაზე რეალური კანდიდატის წინააღმდეგ როდესაც მართსაჯულება იქნა გამოყენებული მის წინააღმდეგ ოღონდ ყველაზე ბოროტად რა ის რუსეთი რა ის სხვა ქვეყნები აი ესე ბოროტად არის გამოყენებული და ეხლა ველოდებით აი აუბედიტი მოსამართლის გადაწყვეტილება ციხეში ჩასვავს რამს ჯარიმას აკიდებს თუ რას იზავს ეს არის ნათელი მაგალითი რომ შესაძლებელი ყავს დემოკრატები და დემოკრატიული ადამიანები ირღვევა ამერიკის სხეული რაზეც იყო დაფუძნებელი მართსაჯულება იყო მიუკერძოებელი მართსაჯულება იყო ამერიკის ერთ-ერთი ფუძემდებელი რა აი ეს იშლება ამ არჩევნებთან დაკავშირებით და ძალიან დიდი პრობლემები იქნება ამ არჩევნებზე შენ სხვა გინდა რავი სანქციებს საკითხზე არც ვიცი ღირს თუ არა კომენტარს გაკეთებოდა საერთოდ არ მომდაგდებს მე ცივ საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს რეალური არის ეგ სანქცია თუ არა რეალური არაფერი არის ცვლება შევთვის რა გინდა ვესე აგეწევა ვენესუელაში იქნება მან თემა როგორია იცი რომ ერთი რომ მე არაფერი არ დამოკდება შეიძლება მომემატება შეიძლება კი არა ყველა მომემატება სანქცირებული იყო ეგაზე არა ამერიკა ვენესუელაში ივლი მეფესა ხო მე ხა კი შე ვენესუელა ცუდი ქვეყანა არ გეკონდა ან მე კაკრას იმ რომანტიკაში ჩამომიყალიბდა ცნობიერება განსაკუთრებით სტუდენტობის პერიოდში როცა ყველაფერი ანტი იმპერიალისტური ანტი ამერიკულ მოძრაობ ფილოსოფიიდან დაწყებული გაგზელებული და კი მუსიკით თუ ლიტერატურით შესამსამ ძალიან რომანტიკული სივრცე არის ჩემთვის ამერიკის კრიტიკა პირიქით და ყოველ ეგრე იყო ანტი ამერიკულ სტეინბეგი მაგალითად მეგობრებო მაგდანას გურჯებს წერდა და ამერიკის კაპიტალისტურ სისტემას სტეინბეგი რომელიც საქართველოსიც იყო სხვა შორის უპირისპირდებოდა. რა ვიცი, ნებისმიერ ის რა მე მაგალითად ჰემინგუეი ავიღე, მაგრამ მევასება და ძალიან აი ჰემინგუეი ამერიკელი მწერალია. ჩომსკი ეხა მევასებოდა თქო ისე ილინკება, ნუ ამ სინტაქსურ სტრუქტურებში ძალიან სერიოზული ენათმეცნიერია და პოლიტიკასაც მაგრა აკომენტარებს, მაგრამ აგვისტოს ომში დაჟე რუსეთს ასაფორტებდა. იმ დონის ანტიამერიკული იდეოლოგია კი ის უფინანსებდა პენტაგონის ციგნებს, მაგრამ აი ლიტერატურულ დიდ კოლოსებს რო შევხედოთ, ჰემინგუეი ევროპელი მწერალია ჩემი აზრით, იმიტომ რომ მისი ყველა მოთხრობა ევროპული სულით არის გამშვალული. რა ვიცი, აი ძალიან ბევრი ამერიკული გამოცდილება ევროპაში უფრო. ხო, მაგრამ უყურე სხვა და ეხანდება ამერიკასთან საერთანარი კავშირი. ეგრე კი ეგაც. ეგრე ან მაგ პერიოდის არცერთი რომანტიკოსი წერალი ეგრე არა. ბიტნიკები, ბიტნიკების ამერიკა ვაფშე აღარ ატყობს. აღარ არის ხო? და ასე. კარგი. მაგრამ არის აი ლინცი გრეხები. ბიტნიკები დღეს. კარგი. ოღონდ არის ეგ იყო ამერიკული სიენსელ კალჩერს დღეს არის ამერიკული ვაშაბუღაძე რა, ანუ ეგ კალიბრია. სიენსელ კალჩერს რაო. ვაშაბუღაძე რო ყოფილიყო აი ამერიკაში დღეს რო დაბადებული ხო ამერიკაში ვაშაბუღაძე ის იდიოტები დაეწერა ასე აქცერს შეიძლება ყოფილიყო დღევანდელი ბიტნიკი. დღევანდელი და არის გენიალური ხალხი. არაკაც კერუაკი მევასება რა. ხო, და ასე. მეგობრებო, და ეხლა უნდა გაჩვენოთ უბრალოდ ამ ამერიკელი კონგრესმენი, უცინიკურესი ადამიანი ლინსი გრეხემი, რომელმაც გააკეთა გამოაქვეყნა თავისი ჩარლი ლინსი გრემ. გრემი, ხო, გრემი. ლინსი გრემ, რომელმაც ახსნა თუ რატო იბრძვის ერთ-ერთი ახსნა. ერთ-ერთი ახსნა მოუძებნა თუ რატო იბრძვის ამერიკა უკრაინაში და რა უნდა უკრაინისგან. აი, ტიტრებიც არის და შეგიძლიათ ნახოთ ახლა გავუშვათ. What did Trump do to get the weapons flowing? He created a loan system. They're sitting on $10 to $12 trillion of critical minerals in Ukraine. They could be the richest country in all of Europe. I don't want to give that money and those assets to Putin to share with China. If we help Ukraine now, they can become the best business partner we ever dreamed of. That $10 to $12 trillion of critical mineral assets could be used by Ukraine and the West, not given to Putin and China. This is a very big deal. How Ukraine ends. Mm-hmm. Let's help them win a war we can't afford to lose. Let's find a solution to this war. But they're sitting on a gold mine to give Putin $10 or $12 trillion of critical minerals that he will share with China is ridiculous. შესაბამისად, აქ რაზია ბაზარი ხო გასაგები არის ძალიან დიდი ციაგისეული, მათ შორის ის ნოყიერი მიწებიც, რომელიც შამიცა რაიონი. და უბრალოდ ჩვენ ჩინეთს და რუსეთს არ უნდა მივცესო და ჩვენთვის უნდა დავიტოვოთო. როგორ გავს ეს ერაყის ომის
ეს არის როდესაც უბრალოდ ნათობის გამო შევიდნენ და ქახსოს რო ეძებდნენ მასობრივი განადგურების იარაღს. კი, კაცო. ეს არის სტერეოტიპული აბრალებული ამერიკელი კაპიტალისტის აზროვნების სპექტრი. ოღონდ საქმე ის არის რომ აქ მოსასმენად ცოტა ნეოკონის არ დღეს უკვე ნეოლიბერალიზმი. დღე აქ საქართველოში ამას რო უსმენ ჩვენ ხო კაპიტალიზმის ძალიან კიდე ჩვენებური ინტერპრეტაცია და რომელიც ამ ლოკალურ კულტურასთან სინთეზში კიდე სხვანაირია. აქ რო ვისმენთ ცოტა გეუხერხულება, არა ეთიკურად გეჩვენება და იქ ძალიან ოკეია რა, ეგ რა ბალანსის ხო მიხვდა. არა, არა, იქ ეს ტრენდია რა და ნუ არ ვიცი არა. აქ რა ქვეყანა აღარ არის რა. პირდაპირ ავღანეთში, ავღანეთში რა მოხდა? ხო. ავღანეთში რა მოხდა? რამდენი ტრილიონი დახარჯეს? ძალიან ბევრი. და სხვა ჯორის ძალიან მაგრად არის გადმოცემული იმის რა ქვია გაირიჩის ახალი ფილმი რო არის რა ქვია მე არ მინახავს ხო ნუ ამ ბოევიკი არის ხო რა ავღანეთში ხო ავღანეთის მისიაზე რო არის რა და მან კარგად რა არის რა თქმა უნდა ეს არის ხო რა თქმა უნდა ეს არის დასავლური პრიზმიდან გადაღებული ფილმი მაგრამ მანდაც შეიძლება ძალიან კარგად ირიბათ ამოიკითხო მესიჯები რომ მე სუდარწმუნებული ვიყავ რა თქმა უნდა ახლო აღმოსავლეთი ყოველთვის მაინტერესებდა ხოლმე იქ რას უშვებიან და როგორ უყურებენ კოლაბორაციონისტ ტიპებს ვინც ამერიკასთან დამშვენებელი მაგალითად მანამდე ხო მანამდე ნაჯიბულას მთავრობა როცა იყო რომელიც თქვა საბჭოთა კავშირის ეგრეთ წოდებულ კოლაბორაციონს ჩაამაგებ ძელზე გააკრეს და გამოწლეს ანუ იქ პროსტა ხო რა იქ სანაერად უყურებენ რა თქვენ არზა იყო გახო იმას ვაჟე იბათ მანქანა მოპარეს და გააფრთხილა ფაქტორის ავღანეთზე გაზეთი მარშრუტი ჩინეთიდან ევროპამდე და რუსეთმაც დაიახლოვა ოფიციალურად ტალიბანი სანქტ-პეტერბურგში იყო ეკონომიკური ფორუმი და ტალიბანი ტიპები იყვნენ ჩასული ოფიციალურად ანუ ამოიღეს სიიდან ტერორისტული ორგანიზაციები და ჩინეთიც ძალიან უახლოვდება და ასე რომ ძალიან საინტერესო ტენდენცია მოდი ამერიკელებს რა ლაპარაკობ თვითონ ერთ-ერთი ამერიკული პროექტი იყო მოჯაჰედები რომელიც ნიშნავს სტუდენტს ხო სტუდენტს რომელიც ამერიკელებმა საფოთა ექსპანსიის საფუძვლად გააკეთეს გამოიჭირა და გავერთოთ რატოშო გავშთ ამერიკელები მილიარდებს საკუთარ აგენტურაში კი არ ხარჯავენ ქვეყანაში მათ არ ჭირდებათ აგენტი ხაბე და თინა ბოქუჩა მოსახლეობის დიდი უმრავლესობა მთელი ჯენზი და გერვარდ აგენტურა აქ რომელი უფრო ზუდია თავის თავს რო ჯენზის მეკუთვნეს თუ აგენტურა აკეთვარ ხო და აი ჯენზი რატო როგორ მოზამო ამ ტერმინის ესე არასწორად გამოიყენება აი ხრონცი ნიუდაჩნიკი ლუზერი ტიპების მიერ ბავშვები სპეკულირება რა რომ ჯენზიო რა ინსტრუმენტია თან მათ ჯენზისაც შეურაცხყოფალიანი ვთქვი რომ თელი აგენტურა ვართო ჯენზიო ჩვენ ვართ და ისე ხო ნუ ხაბეიშვილი რო გვაქვს ხაბეიშვილი გადადგა ხო, ნუ ხაბეშულმა თავის როლი შეასრულა. მავრმა თავის საქმე გააკეთა, მავრინა წავიდეს, იმიტომ რომ უბრალოდ ამ საჩენო ამბავში უცხოელებთან ხაბეშულმა თავი გამოიჩინა, თავი გამოიჩინა, ვერაფერი ვერ გააგებინა. და თინა ბოკუჩავა ვიცისო ინგლისური. თინა ბოკუჩავა რატო ჯობია ხაბეშულს? ერთი შეწვიდა მეორე მოხარშია ჩემი აზრით. ბიჭო, ინგლისური იცისო, ეგეთ მოარული ხმები არის ქალაქში დაზრული. არა, ინგლისური მართლა იცი, მე მგონი სწავლობ და ამერიკაში. ხო, მაგრამ ისტერიული მაგაული. ამერიკაში სწავლობ და მე როგორც ვიცი. ხაბი არ სწავლობ. ხაბე ვაფშე არ სწავლობ. ეს კეზერას კრეატურაა და მიშა საწალი, მე არ საწალი, მე და სვათი და იგი და რო ყველაფერზე თანახმა. კარგია, კარგია. კეზერას ხაზია? ჩემი აზრით კი, კაც, ფულს ვინც იყდის, ბოკუჩავა იმასთან ცეკვა. თორე რო ყოფილიყო, თქვათ, მიშას ხაზე უფრო სოფო ჯაბარიძე იქნებოდა. რა თქმა უნდა. სოფო ჯაბარიძე ინგლისური იცის, სოფო ჯაბარიძე. აი, ისე ყველა დრამატულად ყველაზე სწორი იქნებოდა, ხაბე თუ ხალი თუნდა ჩანაცვლებული იყო, ხაბეშუ ჩანაცვლა ანიციტლიძეს. და ვაფშე არნაირი განსხვავება არ იქნებოდა გენდერის გარდა. სხვა ჩანს მიშა სოფო ჯაბარიძეზე ამბობდა, რომ ეს გახდესო თავმჯდომარე, ეს იყოსო ამბავი, მაგრამ ნუ აღარ ეკითხებიან ბევრ რამეს მიშას. და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია თან, რომ მიშას აღარ ეკითხებიან არაფერს, მეორე მხრივ კიდე არ გინდა უნდა კითხო. საჯაროდ ვეღარ ვერ იტყვი მაგაზე, რომ პარტია ნაციონალური მოძრაობა 5 ნომერი კიდე არ გინდა მიშა, მაინც ასოცირებ თუ არა და მაშინ მაგის შენ თუ ნაცი ხარ და მიშას პერსონის გარშემო არ გაქვს რაღაცა სექტანტური და საკრალური ფიქრები, მაშინ გაქვს აგერ ახალი ვარიანტი, აქ გაქვს რაღაცა ვარიანტები. თქვენ იცით ეგეთი ადამიანი ნიკო ნერგაძე. კი. რომელიც მუსიკალური ჟურნალისტი იყო და შემდეგ ბლოგერი და სტუდენტობის პერიოდში. კი ბატონო. მოდით გაუშვათ ნიკო ნერგაძე.
ოჯახის სიწმინდის დაცვის დღეს მოიხსენია 17 მაისი და შემდგომაც ეგრე არისო. თავისუფლად შეიძლება რომ იყოს. მე წარმოვიდგენია მომავლის საქართველოს, სადაც ხალხი გამოდის ქუჩაში ოჯახის სიწმინდის დასაცავად და გეიცხველები, რომელიც 20 წელია ცხოვრობენ ლესბოსელები, თავიანთ დროშობით მიდიან, რომ ჩვენთვის ოჯახის სიწმინდეა მნიშვნელოვანი. გაცილებით უფრო ძლიერი ოჯახი გვაქვს და მართლა არის ეგრე არაერთი ძალიან უფრო ძლიერი გეი ოჯახია, ვიდრე ტიპები, რომლებიც ეს თან აი არ ვიცი როგორ დავაკომენტო რადიო თავისუფლების ამ ორი პერსონის აი ეს ხუმრობა არის ეს თუ სერიოზულად ვერც გაარკვე მაგას მაგრამ მნიშვნელობა ამას არ აქვს ანუ ოჯახის სიწმინდის თემა ზოგადად ყოველთვის ამათვის არის დასაცავი ანუ ეს არის მათთვის ლიბერალებს ზოგადად როგორ დახეთო ბოლო პერიოდში ყოველთვის იყო მცდელობა შემოეტანათ რელიგიის ნუ მართლმადიდებლის ლიბერალური ინტერპრეტაცია რო ქრისტე ეგეთი არ არის ხო ეხა ეს ცნობილი ფრაზა იყო ლიბერალურ ბაბლში ერთი 10 წლის წინ და ქრისტე ეგეთი არ არის ჩვენი ქრისტე სხვანაირია ხო ჩვენი ქრისტე სხვანაირია ზოგადად ეს ქრისტე ლიბერალია პირველი არა ისიც ხო კონდა მანამდე ყველაზე მთავარი იყო ილია ჭავჭავაძის ექსპროპრიაცია ეს მე როგორ ვახტანგ გორგასლამდე ჩა არა ილია ჭავჭავაძე იყო მე მახსოვს ლიბერალი ხო რომ ვაჟაც კოსმოპოლიტი ბატონო შემდეგ უკვე წამოვიდნენ დაბლა იქ სულხან საბა იყო კათოლიკე და იყო ლიბერალი რომელიც ჭრიდა ფანჯარას ევროპაში ერეკლე მეორე იყო მოალათე ღმერთმა მაპატიე და რუსეთისკენ წავიდა ისე ერეკლეს მეფე ერეკლეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მე თან აი გადაცემაში მოუყევი და პირველ წყაროდანაც ვიცი მეთქი სრულად დაწቀბული არის ეს საკითხი იმ პერიოდის ამერიკის ელჩისგან ანუ კელდეკნანისგან რომელიც იყო და ეს რამე მოარულ ჭორებს არ რაღაც ისეთ ამბავს კი არ ყვები შეიძლება თვითონაც დაასტუროს ესე იგი ის იყო თელავში ჩასული მას გამომასპინძლდნენ და როგორც შე რო ისტორია გაიგო ამას ქვია ჰერმენევტიკული ანუ შემდეგ წახვიდე იმ პერიოდში კონტექსტებში უნდა წაიკითხო რაღაცა და არა აქედან კი არ უნდა შეასრულო თქვა მაკედონელს მოთხოვო რაღაც რატო არ ხარ გენდერულად სენსიტიური ამას შემდეგ იქ თქვა რომ ეს ხო ერეკლე შეიძლება იკითხა კიდევ უფრო მენტორული ტონი ექნებოდა მეფე ერეკლეს თემაო არისო პრორუსულიო რა და რატო აფეტიშებთო ესეო ანუ მიხდი მისთვის და ზოგადად შეიძლება ეს ამერიკელების პრობლემაც იყოს ხოლმე იმიტომ რომ და ჩაანაცვლეს მე ძალიან დაემთხვა ლევან ბერძანიშვილი ამბობს რომ სანამ მეფე ერეკლე მოვალდა და არ იქნება გამოცხადებული მანამდე ეგ კამპანია იყო დაფინანსებული მაგაში ეჩვი არ მეპარა ხო იმიტომ რომ ყველაფერს კადრებელი ბერძანიშვილი ლიჟბი და გამოირჩეოდეს რამით მაგაზე კი არა გამჯურებლობის კანონის პირველი დეკლარაციები რო შეიძლება მაშინ და დადასტურებულად გავიგე და მე შეერგომ შეცვალა იმითი ვახტანგ გორგასლის რა რომ აი ვახტანგ გორგასალი იყო მაგრამ ეგეც ახალი ტრენდი არის ლიბერალების წაპოტინება ქართულ ისტორიაზე და ისე ზოგადად ქართულ ისტორიაზე როგორც სიმბოლოზე ისე პერსონაჟებზე და ისე ფრაზეოლოგიაზე კი ბატონო და სხვა შორს მე მგონი თუ არ მეშლება ჩერგოს დაწቀბული არის ეგ გახსოვს რაღაც ბუტკაში რო პოდკასტი მიყავდათ მაგას და კიდე კაცული რო არ უყურებდა ჩვენს და ერთ-ერთი ჩერგოს დაწቀბული მე გეტყვი რატო ჩერგოს და იქ რო ბოდიშ მეყუდნეს რო არ მოეწონა ფონები და გოიმურაჯეს და მეყუდნისო რა ჩერგოს დაწቀბული ეგ ტრენდია იმიტომ რომ მე მახსოვს და ბოდიში ბიბლიის ციტირებები კი მე ეგ იყო მაგარი და ეს ანუ ძაკერია ყველა იდეოლოგიას უნდა კონდეს ისტორიის რევიზიის მცდელობა და ამ ძალიან მნიშვნელოვანი მონუმენტური მნიშვნელობის ფიგურების მისაკუთრების მცდელობა. ეს უნდა გააკეთო, მაგრამ მარქსივით უნდა გააკეთო. მარქსივით ფროიდი ყველა ზოლინი მრობოდა. აბა ყველა იქენებდნენ ბერძნულ მითოლოგიას. სტიარიო ეხა და ასეულად არ გამოდაო და მინდანინოზე არ უნდა თქვა რომ მიგრანტებს არ უნდა შეხედარო. ანუ მიხდი სტრავეთ და ბოდიში. ამაზეც ვიტყვი, ეს ტრენდი დაწቀბული არის თუ არ ვწდები მენდოკიძესგან. მან დაწერა ეგეთ წერილი დავით აღმაშენებელზე 16 წლის წერილი არის ხო 16 წლის ბიჭზე ტექნიკის თვალსაზრისით საინტერესოა ხო მეტყობა მაშინ არანაირად არ წყალობდი ვენდუქძის იდეა არაფერი არ მომწონდა მისი მარა ხო ხო მოდი თაკო ჩარტვენის და აკუბარდიას ჯო არ ხერი ძალიან გავაგზავნოთ ინტელექტუალურ საუბარ მოუსმინო მოუსმინო მოიქირონ პარტიებმა ასე ვთქვა საწყელი ხდები ძახამო და ერთი დიდი გაერთიანებით მოგება უდებს ჯიბეში კათელხა
მაგადასწიოს. აი ჩემი თხოვნა არის ხვეწნა მუდარა რა. ლოგიკურია, מחარებს ვაი ნათელი ისაგა ხედვა ამ მომავლისა. მე ესე ხედავა. ლოგიკურია, წესი და ყველა ესე უნდა ფიქრობდეს. ეხლა აი მარვიც ახლა სახალხო ფრონტი იყო. ჯეპინე 30-იან წლებში საფრანგეთში განსაკუთრებით რაღაც ამდაგვარი შესაქმნელი არის და პრინციპი წინაპირობა უკვე არსებული მსაუბარი არის ოღონდ ეს შირი მოვიშოროთ. რაღაც როის მოსკოვია, რაღაც როის რუსული მაზე ეკონომიკაზე ბიზნესი. არ მოგხედერეს, მე დათო, არც გამომაი. არც გამომაი. აი არ მოგხედერეს, მე დავაბი, გამორიცხული ხა. გასაგებია. ხო, ნუ აქ რატო მოიტანეთ? აი ეს დონი არის თვითონ მოლაპარაკებებში, მარტო ამათ კი არა, ხა ესენი სასაცილო ფიგურები არიან, მაგრამ თვითონაც ერთმანეთში აი ესე ლაპარაკობენ. არ არის ჩამოყალიბებული არავინ, ერთი სია იქნება თუ რამდენიმე. ის აწובה აწყობს, რა თქმა უნდა, მიშა რომ მოდი რა ერთი სია გავაკეთოთ და მე მინიმალურად ვიქნებიო. და თუმცა იქ ძალიან ბევრი ერიდება რა. არ არის ჩამოყალიბებული პატრონაჟი. უცხოური. იმიტომ იმას თავის პრობლემები აქვს ახლა არჩევნებზე შეგვიძლია თქვა ბოლოს 1-2 სიტყვა. ევროპარლამენტში არჩევნებზე და ამიტომ აი ეს დონია. ირაკლი ტაბლიაშვილი გვაქვს ძალიან მაგარი. ეკუშია. ის ცდება რუბიკონი უნდა გადავლახოთ. Stranger Things კიდე რაზე ხარ? თუნდაც ესე ვიტყვი, ან მოდი უფრო გავამართლებ ჩვენ უნდა დავამარცხოთ ეს ქართული დეფისი რუსული ოცნება 26 ოქტომბერს და ასეც ვიზამთ ეს იქნება დღევანდელობაში ძლევაი საკვირველი, იმიტომ რომ ქართული ხელისუფლება საქართველოს ხელისუფლება კი არა, ოცნების ხელისუფლება კი არა, ეს რუსული ხელისუფლება კი არა, ჩვენს წინააღმდეგ რეალურად მთელი რუსეთი მოქმედებს. სახელოვნად გავიმარჯვებთ. აი ესეც რა მაგალითად ესეც იმის ნაცა სახელოვნად გავიმარჯვოთ. ხო და სიტყვების რახარვის რუბიკონის გადალახვა რა შუაშია? აი კეისრის აი ამ ცნობილი მოქმედება, ხო გადალახეს რუბიკონი, ძალიან დიდი ხანია იძახიან, რომ ვсё გადავლახეთ რუბიკონი, მოვდივართ. ანუ 10 წელია იძახიან თუ არა? 12 წელი. ნუ ბოლო 5 წელი განსაკუთრებით 2016 წელს მე რუბიკონი გადალახულია. კაი. ბოლო 8 წელი ეძახიან დიქტატურა დამყარდა. ხო, კართაგენი ვართ ჩვენ, ძალიან სულ შეძლებს ესაი რომის იმპერია, ჩვენ კართაგენი ვართ. ესე ძალიან დურაკული ისტორიული შედარებაა, იმიტომ რომ საერთოდ რა შუაშია? ძლევაი საკვირველი? ძლევაი საკვირველი ხო, აი ამ მეგონ მან ნე უნდა დაამატა ლრთი შეცვალო და ეგა. ხო, ძლევაი საკვირველი მართალია რა. იმიტომ რომ აი როგორც კი მე არ მინდა ხა ჩემი თავი წარმოჩინო, მაგრამ აი რომ მოდიან და არ გაგინებენ და არგუმენტები ჭყალებში მოდიან, აი როგორც ის გოგონა მოვიდა ჩემთან სანქციებზე, დაახლოებით აი ისეთი კამათი იქნება, მაგრამ ეგ ის გოგონა იყო, რომელიც ფორმულა ჟურნალისტია და დასაქციებულია კეზენრას გამო. დადასტურდა რო ეს ვერ წავიდა ვერსად. კიდე ერთხელ მინდა გამოეხმაურო სამართლინო ფაქტს. ვიტა ჯაფარიძე მეუღლესთან და ოჯახთან ერთად მიფრინავდა და ვიღაც ვირიშულმა, რომელიც დროას წევრია თუ სერგი კაპანაძის ჯეოშტიცა არის, კლასიკური ჯეოშტიცა, ხალხი უპირისპირდება თურმე და რაღაცა მოაწყეს, რაღაცა უმსგავსო რაღაცა. კიდე ერთხმა ამის გაკეთება არ შეიძლება, ხალხო არ შეიძლება. ძალიანაც რეისიდან მე მოხსნეს ეს ნიტო ეგ გოგო თუ ეგო პროსტა იყო და მაგის მეგობარი იყო ვინც არა მეგონი პროსტა არ იქნებოდა, საზღვარი ქონდა გადაკვეთილი და ხო დიუტი ფრიში იყვნენ უკვე. კარგი, ძალიან მენიშნა, მე არ ვიცი როგორ გაგზავნა, ბიჭებო ხო არიცით? ერთი ადგილით მოუბარი ჯაფარიძის ძმა იზახტა, რომ ტიტუშკების დგანან სახთან შავებს ჩაცმული და კონტული ტიპებიო და რაქნეს ბოლო-ბოლო იმ ტიტუშკებმა გაძუხნეს თუ ვერ გაძუხნეს, იმიტომ რომ დაახლოებით ორი თვე ეს დრამა გრძელდება, რომ მივიდნენ და ვერ მივიდნენ რა. შენ გურიმ ჩვენ ყველა ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ზურა ჯაფარიძეს აქვს ისეთი ბრძოლის უნარიანობა, ბრძოლის იარაღი, რომელიც არ აქვს არავის საქართველოში. მას შეუძლია საჯდომით ბრძოლა. შეუძლია რომ რუსების ძღვეები გააჭიროს ისეთი ძლევამოსილი საჯდომით ბრძოლის ტექნიკა აქვს დამოღავებული. ამიტომ ძალიან რთული არის მასთან რომ მიდიან საცემად, როცა იციან რომ მას შეუძლია ნებისმიერ დროს თავის ეს ლეტალური იარაღი საჯდომი ამოიღოს და ამითი დაუწყოს დაპირისპირება, რომ იქ მიეკარო რა და როგორ გინდა. ვერავინ ვერ გაპედო. ხო, ქეთი დევდარიანის ძალიან საინტერესო და მართალი გამონათქვამი. გაინტერესებს ცხოვრებაში პირველად რომ ის არის მართალი ქეთი დევდარიანი გავუშვი.
თუ შეიძლება მიმართო ჩვენს ოპოზიციას რა. აღარ შეიძლება უკვე სამდენ დღის წესრიგს ქმნის ოცნება თავის რუსული კანონით, LGBT კანონით, სულ ლაპარაკობს თვითონ რაც უნდა იმაზე და ჩვენ ვართ რეაქციის რეჟიმში. ხალხი გამოვიდა ქუჩაში. აჩვენა ივანიშვილს რომ არ უნდა ეს ხელისუფლება, რომ არ უნდა ამ რაღაც ურდოს და კარტელის ქვეშ ცხოვრება და ახლა თქვენ ცოტა გამოიღვიძეთ, ცოტა გამოფხიზლდით, ცოტა დაგვპირდით რაღაცას ისეთ რაც ალტერნატივა იქნება აი ამ ბოდვების გლობალურ ომზე, LGBT ქორწილებზე და რაღაცებზე, რაც სინამდვილეში არ არის საქართველოს პრობლემა. და ისე იმ კარტელზე რო ლაპარაკობს, ანუ მიშას დროს არ იყო კარტელს ცხოვრება, სადაც ბიზნესი მოდის ხანერად შეიძლება ბიზნესი რეგისტრირება. მოდის ხანერად ესე იგი გამოხატვის თავისუფლება არ არსებობდა. არა, ნუ სამშამება იყო აყვანილი პოლიტიკაში. თუ რამე მართლა ინსტიტუტები შეიცვალა დემოკრატიისკენ, იყო ქართული ოცნების მართლობის პერიოდში. მაგრამ მოდით ერთი ამაში დავეთანხმოთ. უყურე რას ხედავს ახლა ეს და მეორე მათ შორის ჩვენი მტრებიც. მართლაც ქართული ოცნება ქმნის დღის წესრიგს. შემოაქვს ახალი საკანონმდებლო ინიციატივები, გააქვს ეს კანონი და მოქმედებს. პორტის გახსნა, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, ჩინეთთან ურთიერთობა და ის არ არის სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები. არა, პორტი სხვა. ეგ არის უდიდესი. არა, სხვადასხვა ინფრასტრუქტურა. თორე, ეგ ლოჯისტიკური ცენტრები და ისინი რაც იქნება, სხვაჭო, ლაპარაკობს 60,000 ადამიანის დასაქმებაზე და ასე. ანუ ეს იქნება და ჩვენ გვაქვს თუ არ ვწდები კანონი, რომ 20% უნდა იყოს ის, რა ქვია, 51%. არა, არა, მეგეუნები ჩვენი მოქალაქეები უნდა იყვნენ დასაქმებული ეგ დიდ პროექტებზე. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში თვითონ პორტის გარდა იგი უდიდესი ინფრასტრუქტურა იქნება, რომელიც შეიძლება დასაქმება იმ რეგიონში. უდიდესი ვაფშე საუბარი ზოგადად. არა, მე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე კი არის, მაგრამ გუში ნახე ვიდეო, პრემიერი იყო მარნეულში, სტადიონი გაიხსნა და საფეხბურთო სკოლა. ანუ ჩვეულებრივი მიდის საქმე რა, არის ავტობანი გაკეთება და კარტელი. ხო. მართლა მაშინ იყო. ამა და ესენი რა იმას ქნიან დღის წესრიგში ყალებში ლუზერები მივიდნენ, ლუზერი. ი რაღაც გაურკვეველ ქართან და რაღაც ქარტიას მოაწერეს. როდის იყო ქარტიაზე ხელმოწერა უკაცრავად? აუ, გიგავიდა 1-2 კვირა. 2 კვირა, ხო? მერე რამე ნაბიჯი გადადგეს? რამე თქვეს? Ну, შეიძლებაენ და სია ალბათ იქ იქნებაო ივლისში. ხო, ეხა ერთი რაღაც მაინტერესებს. 20-ში აპირებენ რაღაც აქციას, რომლის ალბათ ერთ-ერთი თავარი გმირი და ერთ-ერთი წარმართველი და გამომსვლელი და ორგანიზატორი გახარია უნდა იყოს, ხო? აა 20-ში, 20 ივლისში. აპირებენ დიდ აქციას. რა რა გაგიკვირდება რომ 20-ში ახალია რომ გამოვიდეს და 20 ივლისს იყოს და დაგმოს ძალადობა ახალია. ხო მაგარი იქნება. ვერ მივხვდი რას. 20 ივლისს ხო? 20 ივლისს რასთან ასოცირდება? ხო და მე რე დაავირებენ აქციას. ოპოზიცია გაერთიანებული ოპოზიცია აპირებს, გაერთიანებული არ არის, მაგრამ რაც არის აქციას. და გახარია რომ მივიდეს როგორც ავტორი, როგორც ორგანიზატორი, როგორც გამომსვლელი. ხო მაგარი იქნება. მანამდე ხო დაგმო ეს დაშლა აქციის, რომ ეს არის საშინელი. ხო, ნუ არა, 20 უნდა მივიდეს და თქვას რომ აი არ ეს როგორ ეს არის საშინელი შავი ფურცელი, რომელიც ჩაეწერა საქართველოს ისტორიაში, ხო? კიდე ერთხელ ვამბობ. მოდი ახლა თუ შეიძლება იმაზე ერთ-ერთი სიტყვა თქვა ევროპის არჩევნებზე, ევროპარლამენტის. მე გამიხარდა და დაიწეს მე ღლიცინი ყველგან დამატარებენ რომ კი ბატონო, ის რასკადი დაждდა ევროპარლამენტში, რაც იყო და ეს ურსულაც და ორელიც და ყველანი იქნება, მაგრამ მე მაგ ეგეთი მოსაზრება თუ გინდათ ვიკამათოთო. ევროკავშირი არის ორი ქვეყანა, ეს არის გერმანია და ეს არის საფრანგეთი. საფრანგეთში არის პოლიტიკური კრიზისი, იმიტომ რომ ლეპენმა აიღო ძალიან ბევრი ხმა და დანიშნა მაკრონმა არჩევნები იმთან ეხახაც და ეხა დანიშნა ძალიან მალე ოლიმპიადამდე ორი კვირით ადრე დანიშნა გაგიდა პარიზის მერი გისკავს რა უბრალოდ ვერაფერ მოასწევს ამ არჩევნების სიეცხელეში და დანიშნა იმის ხაზით რომ აი ლეპენს როცა ალტერნატივად დაუყენებენ როგორც წესი ლეპენი წააგებს თუმცა ეგ არავინ არის ის ნებისმიერ შემთხვევაში გრასკლადი რაღაცა იცვლება არის დიდი შანსი რომ შეიცვალოს შოლცის პარტიამ ორჯერ ნაკლები დააგროვა ვიდრე ADF-მა ალტერნატიულმა გერმანიამ AFD-მ AFD-მ ხო რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, იმიტომ რომ და სხვათა შორის AFD-მ აი 30% ყოფილ GDR-ში. ანუ ძალიან დიდი ნაწილი გერმანიის მოსახლეობისა არ არის ლიბერალური და ითხოვს შვილებებს. ეხლა სხვა ირლანდია იქნება ეს თუ საბეზნე სადღაც ამათ მოიგეს, სადაც იმათ კი ბატონო. ევროპარლამენტი
დარჩა ისეთი როგორიც იქნება და ევროკომისარიც იგივე იქნება, მაგრამ თვითონ ევროპა რადიკალურად უკვე დიდი ხანია დაიძრა იქით და ამ სიჩქარეს მოუმატა ორი უზარმაზარი ქვეყანა. ხო და მაკრონს ახლა იმის რო ქონდა რომ ბაიდენთან ერთად გამოვიდა და ჩვენ რატო არ ქონდა ან მე ეგან ან უკვე ხონ პრობლემები აქვს შეგნით თო ბაზარი არა მაგრამ საქართველო ამ საფრანგეთსაც და გასხუთებთ ამ მნიშვნელოვანი ქვეყანა კი უნდა მოიცალონ ჩვენს და აკეთონ ის იდიოტური იქნება ის კომენტარი თუ როგორიც იქნება ეგეთი კომენტარი ხო მეორე დღეს იმ წუთში დანიშნა არჩევნები ხო და უყურე მაგ არჩევნების თემა არჩევნების თემა შეიძლება მან სასიამოვნო დასაკვირვებელი ხთორე მე არც იმის რა ქვია ლეპენის პარტიის ხარდამჭერი ვარ და არც AFD-ი შეიძლება იდეოლოგიურად ვერ თავსებადოს ვერც ერთი მათგან. უბრალოდ მან ტენდენცია რომელიც ასეამოვნოა არის ის რომ ეს პარტიები არიან ანტილიბერალური პარტიები, რომლებიც ცდილობენ რომ ანტიესტაბლიშმენტური თამაში ითამაშონ დღეს. როდესაც და რო შეხედოთ თახმის მიცემების უმრავლესობა დიდი ნაწილი არის ჯენიზით ზუსტად იმ თაობის წარმომადგენელი ბოდიში სანამ რამეს სანამ დაამთავრებ მან მნიშვნელოვანი ეს არის შეიძლება არ ეთანხმებოდე მათ იდეოლოგიას მაგრამ მათი გამაერთიანებელი არის ანტისისტემურობა თორე ტრამპიც ეგ არის და შეიძლება რადიკალური მემარცხენე იყოს მაგრამ თავარი არის ანტისისტემურობა ევროპაში ნეოლიბერალიზმი ევროპაში ნეოლიბერალიზმი როგორც ეკონომიკურად ისე სოციალურად და კულტურულად რულად გახთა მიუღებელი უცხო შეეული ძალიან თავსმოხოული და უბაბესები. აი უკვე ნელა ხდება კი ბატონო. ბიჭო გახთა ამ თაობამ ანუ ჯენზიმ რეალურად რასაც ჯენზი ქვია, უახთი გამოიწვია ეცვლა, იმიტომ რომ უდიდესი ნაწილი ხმის მიცემს ეგ თაობა არის. ვინც ეს ცვლილებები გამოიწვია, ვინც გერმანიაში AFD-ს მიცა და საფრანგეთში ლეპენს. ძალიან დიდი ნაწილი არის ჯენზი. აა, საერთოდ საინტერესო. უყურე თემა რა არის, რომ ჩვენთან მაგალითად, ნუ ეკო დაგვიანებით მოდის, მაგრამ იმიტომ რომ ჩვენთან ვისაც SN Jeans-ს ეძახიან, ის ზირთად ლიბერალურ ბაბლს ახლოვდება, ხო? აა ჩვენთან ბიჭო, ანუ რაღაცებს შევხვდები, ვიღაცები ევროკავშირში დროში სტატუსი ხატავდნენ რა. ხვდები, ანუ ევროპაში რო ჩახვიდე, იქაურ შენ თანატოლს რო შეხვდე და რო ნიმა რო ნახოს რო ევროკავშირის დროშა გახატია, ნუ აი ხო ხვდები როგორი ერორია რა. ანუ რას ნიშნავს რა? და ანუ ეს ახალგაზრდა რომელიც იქ იზრდება ზუსტად ამ ნეოლიბერალურ როგორც აღნიშნე ეკონომიკურ დღის წესრიგში, იმ სოციალურ დღის წესრიგში, იმ კულტურულ დღის წესრიგში, რომელსაც ქმნის ეს იდეოლოგია და რომელსაც ემსახურება, მათთვის გახდა ეს მიუღებელი. რატო იცი? ხო და უყურე, აქ უკვე თემა ის კი არ არის, რომ ანუ იქ დარწმუნებული ვარ, უმეტესი ნაწილი ახალგაზრდებისა ფაშისტ ვერ იქნება. თუ ეხლა არა, ხო. ეგ ფილოსოფიური სკოლა არ არსებობს ჯერ მართლა, რა რომ და ეგ სტილი არ არსებობს, რომ ფაშიზმისკენ ახალგაზრდობა ეგრე მასიურად შემოაბრუნოს, ესე უცებ. ხო. მაგრამ რეალურად რატომ იცეს ამ პარტიას? შეიძლება საკუთარ რეპრეზენტატორებად საერთოდ არ თვლიან მათ. უბრალოდ მათ წინააღმდეგ მიცეს, ვინც იქ დღის წესრიგის შემქმნელები იყვნენ. ანუ მათთვის საჩვენებლად მიცენ, რომ თქვენი იდეოლოგია ჩვენს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეგ არის მნიშვნელოვანი. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს საფრანგეთი, ბიჭო, საფრანგეთი არის ნაცისტების მიერ ოკუპირებული ტერიტორია, ანუ დღემდე იქ ცხოვრობს ხალხი, ვისაც ეს ოკუპაცია ახსოვს თავის თავზე გამოუცდია, ოჯახის წევრი დაღუპვია, მეგობარი და ასე შემდეგ. ანუ იქ ფაშიზმის, ნაცისტების დაბრუნება, როგორც იდეოლოგიის დაბრუნება, ხვდები ან როგორი აბსურდული და რაღაც ხრუთან ტრაგიკული მოცემულობა არის? არა, მოდი ეგრე დავიწყოთ. მაგრამ უყურე, ანუ ლეპენმა რითი მოიშორა ეს ყველაფერი? თორე ხო ლეპენს მამის ამბები ხო ვიცით კაცო რა ლეპენმა თვითონ რითი მოიშორა ხო ეს ყველა მარ ლეპენმა და ის ახალი კაცი ის რა უსვეჟესი ტიპი რა და ყველა 27 ჯორდან მაგარი კაცი რაგვარია ბარდელა TikTok-ის გამზადებული ხარიზმატული მასტი 27 წლის თემა რა არის რომ ანუ ამათმა იმიტომ კი არა ჩვენ იმ იდეებს ვაგრძელებთ რომელიც мама ჩემს ქონდა რომელიც რა ჩვენ წინაპრების ნაწილს ქონ არა ესენი არიან რომ ჩვენ იმედებს აქვს რომელიც ანტილიბერალურია ჩვენ ამა თუ პირისპირ ხო და რა არის პრობლემა მოდი კიდე ერთხელ ვთქვა რა პრობლემა რატო იგებენ ესენი და რატო მიდის უკან ლიბერალურ წესს პირველი ეს არის რა თქმა უნდა მიგრაციის საზარელი პოლიტიკა ამერიკასთან უკვე ამას წინასწარმეტყველო ვერ გამოიყენებს ამერიკაში რესპუბლიკები რატო გაგიჟდნენ რესპუბლიკებმა იცენ ამერიკაში რომ ცოტა ხანი თუ გავიდა და დემოკრატებმა თუ მარტის ეს ქვეყანა შემოიყვანენ მიგრანტებს, ლატინოსებს, მისცემენ იმას, რა ქვია, მოქალაქეობას და დამთავრდება მორჩა. ეს საიმიგრაციო კრიზისი აქვს არამხოლოდ ამერიკას, არამედ
ევროპაზე რომ ლაპარაკობდით, მაგალითად ორბანი, რამაც ორბანად აქცია და განსაკუთრებით ეს ანტისისტემა. ემიგრაციის წინა ამბობდა. ანტისისტემა ტიპად ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა ემიგრაციის დრო. მან და უნგრეთმა და შვედეთმა მიიღეს პროპორციულად ყველაზე მეტი მიგრანტი. მაგ პერიოდში რა, თუმცა ეხლა აღარ არის. და შვედეთში მაგალითად საერთო წარმოუდგენელი რო იყო შვედი დემოკრატების სადმე წარმოუდგენა, ეხლა არის ერთ-ერთი მთავარი მესამე პარტია არის, მაგრამ უტრა ლიბერალური ტიპი, რომელიც LGBT დროშის ქვეშ იძლეოდა კომენტარებს, მიძულებული გახდა ბელგიის შედეგის შემდეგ არჩევ გადამდგარიყო და ავსტრიაში ძალიან მაგარი არჩევნები იქნება. მოკლედ მემარჯვენეები და კონსერვატორები თუ ევროსკეპტიკოსები მოდიან და ეხლა ეს ფაქტი არსებობს და ამ ფაქტს ვერსად ვერ გაექცევით. იმიტომ რომ თვითონ ამ ციხის შეიყვანეს, აი მაგალითად ხო, გერმანიის სიძლიერე იყო რუსული წიაღისეულით, ანუ ენერგეტიკული რესურსით საგებლო. ყველაზე მთავარი არის ხოლმე ეს რა. იაპ გაზი მოდიოდა და ამათ ქარხნები ჰქონდათ, ქიმიური მრეწველობა ჰქონდათ, როგორც ის იაპ გაზზე ჯიგრულად მაღულს აკეთებდნენ რა. ეხლა მთელი ეს გაზი წავიდა ჩინეთისკენ და ნუ პრობლემა გერმანიას ძალიან დიდი. ეს მწვანე დღის წესრიგი არ გაამართლა. ხო შეიძლება მწვანეებმა ყველგან წააგეს გარდა სკანდინავიის ქვეყნებისა რა. ეს ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. სკანდინავიის ქვეყნებში ვაფშე შენ რომ შურს შენი რომ შენი ამდენჯერ მეყავი, მაინტერესებს ხო რა. სანს ხოლოს. ფიცო სკანდინავიის ქვეყნებში. აი მაგალითად შვედეთში არის იმის რა ქვია კრიმინალის პრობლემა და შვედის პრემიერმა რომელიც არ არის მართველი პარტიიდან ჯარს მიმართა, რომ ჩვენ გვჭირდება თქვენი დახმარება ამ გენგებთან საბრძოლო თავარი ქალაქი ალბათ არის შვედეთში. სტოკჰოლმი და პროპორციულად ლონდონზე მეტი არის დანაშაული და მალმო არის კიდე მთავარი. ესე იგი სახელი აღარ მახსოვს, რევა თუ რეზა თუ ვიღაც არის ქურთი ირანში დაბადებული, ეგ არის იქაური ფოქსტროტის ბანდას ქვია რა ეგ. გენგი არის ფოქსტროტის ხელმძღვანელი, რომელსაც აი ვაფშე ყველაფერი და ეს კადრებია რა, მაკდონალდში და იმებში პირდაპირ განგსტერები კლავენ ერთმანეთს ცენტრში რა. ან ისეთი პრობლემა შეიქმნა ამ შვედეთში, სტოკჰოლმში და ისეთ ქალაქებში, რომელიც მარტო სიწყნარით გამოირჩეოდა მეტი არაფრით რა. და რა თქმა უნდა შვედი დემოკრატები, ეს პარტია ეგეთი ანტისაიმიგრაციო რიტორიკის მქონე სარგებლობს ამით და ნუ ძალიან ისეთი გქონდა თუ არ ვცდები 300 კაცია შვედი ბატონო. მოკლედ და ამათ იქ ყველაფერი იწება მეგობრებო. ჩვენი არჩევნების პარალელურად იქნება არჩევნები ამერიკაში, არო ამერიკაში. აი ამერიკაში ისეთ რამეს შეპირდა საზოგადოება. აი მოხევი რა, სამი საიდ პირველი ჟურნალისტებს ელაპარაკა. კენედის кейსი, ნუ კენედის кейსი. და კენედის кейსი ხა პირ ხო ძალიან მარტივად გასაჯაროებს. გასაჯაროებს ხო ძალიან მარტივად შეგვიძლია ვივარაუდოთ რა იქნა, რას გულისხმობს ამაში, რომ კენედი ჩვენ მოვკალით, ხო? ან როგორიც ისე არ გამოვიძიეთ და ყველა კვალი ხო, ნუ რა მნიშვნელობა ქანუ მნიშვნელოვანი ინფორმაცია იქნება. მეორე არის 911, სადაც არ ძალა. ასევე არის ეჭვირო ტრამპის ადმინისტრაცია, ტრამპი კი არა და ბუშის ადმინისტრაცია სპეციალურად გაატარეს ეს ტიპები, ხო, რა თქმა უნდა, ანუ ესენ შეთქმულების თეორიის ამბებს უყვებით ახლა. შეთქმულება რატოა ტრამპმა ეს დაანონსა და იქ რო ისე წეროს, რაც ჩვენ ვიცით, რაღაც დაანონსებელია, ხო? ანუ ამერიკის მთელი იდეა კი არა, პოლიტიკა და ღევანდელობა, არ ვიცი, ინგრევა და მესამე შენ თქვი, კი არა, ბავშვების პორნო კონძულის ეპშტეინის ახლა პორნო ასაბნიაკის მომწყობი და ყველა ამერიკელი სელებრიტის თუ ძლიერი ადამიანის აი ამ სახით სამაზენი მომსახურების ავტორი ბორდელი ქონდა ბავშვების გახსნილი ეპშტეინის საქმე, ეპშტეინი დააკავეს ამ თემაზე და იცით ძალიან კარგად რომ ვაი რა კარგად ჩამოიხშო თავი ეპშტეინი განსაკუთრებით გამოსაყოფი რატო არის მიუხედავად იმისა რომ არანაკლებ საინტერესო და სკანდალური არის 9-11-ის ტერაქტი და კენედის კვლობაც გარდა იმისა რომ თელი უფრო მნიშვნელოვანია მაინც ბიჭო არ უყურე აქ თემა რა არო თავის სელებრიტებს გამოწვია ყველა მოქმედი ელიტა, ეკონომიკური ელიტის წარმომადგენელი იქნება, კულტურული ელიტის წარმომადგენელი იქნება, აბსოლუტური ყველა არის აქ, ნუ თეორიების მიხედვით
ყველა იყოს თუმარი ამ კონსულს. და ტრამპი რო ამას ასაჯაროებს, ამას რო საათი და საათი დაპირებად დებს, რას ნიშნავს ეს რო? ერთ-ერთი ვიზეც მიდი საუბარი რომ ამის მეგობარიო ფოტოები აქვს მასთან ერთად და ამის კონსულს ნაუა თვითონ ტრამპიც არის. ამ ტრამპს ეგ ჭირდება რომ ყველა პონჩი გამოგოს ერთი იმხრივ რო თუ მართლა არ არის თვითონ დავყოფი. ის გამოსულს აგ ერთმაო მე არ ყოფილვარ. ან ის გამოსულს მე აქ ვიყავე, ისეთ საშინელება უნახე, იმის მერე აქ არ მიმოხვიდე, ეს ხალხმა უნდა გაიგოს. დაიმე, ანუ მაგ კონფიგურაციაში ეს რეალურად ყველაზე დიდი მნიშვნელობის გამოდის. იმიტომ მოქმედა, აი დიქჩეინი ხვალზე აღარ იქნება რა იმ ხელა უკვე რა. მაგის დაჭერა აღარ არის რა. არა, დონალდ რანსვოლდი აღარ არის. ოჩო, დიქჩეინი ცოცხალია. დიქჩეინი ცოცხალია. რანსვოლდი ამ კვარ ცოცხალია, დიქჩეინი რაფსულს ვერც დაიჭერ. რა დიქჩეინის დაიჭერა და პრობლემა სხვა რამეა, რომ 911 პერსონიფიცირება კი არა, რეგიონალური გადატრიალება მოხდა, ანუ მართლა და ყოველ მე ძალიან მომწონს ეს შედარება რომ ჰოლივუდიო ირიბად რო გიყვება ამერიკის ისტორიას რა ცივი ომის დროს რო ვილანი ან ბოროტი პერსონაჟი რო რუსია მერე იცვლება 911-ის მერე და ბოროტი პერსონაჟი და ამერიკულ კინოში ხდება მუსლიმი კი არა არაბი და ეს იყო რომ ვაფშე გადატრიალება მოახდინეს ანუ მიდელისტში რა და ისეთი პროცესები წარიმართა. მაგიტო ვამბობ მე მნიშვნელოვანი თორე პერსონების თვალსაზრისით რა თქმა უნდა ეს საქმე არა და თან უფრო სკანდალური სკანდალური ხო და მედია ძალიან აიტაცებს ამას და დავაცხროთ შავანაძლაშვილის მაიმუნობით გაუშვეს თუ შეიძლება აი მართლა საპატიო კლოუნი ქართული პოლიტიკის გაუშვეს ნათეული წლების არა არა შავანაძლაშვილი არ გაუშვეს ეს არ მინდა არა ავტო ეს აეროპორტში დახვედრა ფოტო გაუშვით რა ლეპტოპიდან ხო აი ეს თავანელოშო დადო რომ ოლიგარქზე გამარჯვების ისტორიული ვიზიდან დაბრუნდება და თურმე ხო ამ ვიდეოს გუშინ თუ გუშინ რაც დაიდ მეც რომ შევხედე დავასრულებ რა არის ხო ან ის არის რომ ბუშტებით ხო დახვდნენ ბუშტებით დახვდნენ და გაასაღა რომ მე დახვდნენო და გოგონას ხო და მაგას გოგონას დავასრულებ გოგონას პოსტია სადაც ამბობს რომ ეს ბუშტებიანი ჩემ მე ვიყავი და ჩემ მეგობრები და 8 წლის შემდეგ საქართველოს დაბრუნებულ მეგობარს დავხვდით და მიიწერა ეგრევე. ხო მე რო უყურე ამიტომ მართლა მეგონა რომ რავის ალბათ თავის პარტაქტივს დაავალა მეთქი რომ დახვდნენ ან რაღაცა გადაობა შალვას როგორ უნდა დახვდე. ხო. თან შალვას რომელიც კონგრესში წავიდა ცრუ დანოსების დასაწერად. მე იმ კონგრესის ზედავატია და მე იმ ანუ მე კონგრესმენის დავატირე სანქცია თუ არის რომელიც შალვას დაჯგამდნენ რაღაცა სანქცია თუ არის მე არ მინდა რომ შალვა ნათელაშვილის ხელით იყოს ჩემი სახელი იქ ჩაწერილი რა არა ხომ არა მე შალვა ნათელაშვილის შალვა ნათელაშვილმა დაწერა დასვა რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებს კონგრესმენმა თქვა რომ ამასო მეო გამოვიხედებ კი და კარგად ძანდებოდეს მეგობრებო ხვალამ აბა კარგად